კი ბატონო, და შეუდგეთ ახლა ჩვენს დღევანდელ საქმიანობას იმისთვის, რომ ახალი წელი სრული სისავსით შევიგრძნოთ და საყვარელი ადამიანების საჩუქრებით გავანებივროთ, აუცილებელია ამ საჩუქრების სწორი და შესაფერისი შეფუთვა. მოგეხსენებათ, რომ ნივთის შეფუთვა ცალკე ხელოვნებაა და ის არც ისე იაფია, მინდა გითხრათ. ასე რომ, ვაგრძელებთ ორიგინალური მარტივი და ბიუჯეტური საახალწლო იდეების გენერირებას. Ну, რატომ ბიუჯეტურის, ვიცით, რომ საჩუქრების შეფუთვა დამატებითი ხარჯია და არც ისე პატარა ხარჯია ეს ყველაფერი, რაც უფრო განსხვავებულად გვინდა გამოიყურებოდეს ჩვენი საჩუქრის ყუთი, მით უფრო იზრდება ხელობის და მასალის ფასი. ჩვენ სტუმართან ერთად ვეცდებით მოგაწოდოთ რამდენიმე იდეა, რომლის განხორციელებასაც თქვენ სახლში შეძლებთ. ფლორისტი-დიზაინერი თამარ შონია ჩვენი სტუმარი. მადლობა თამარ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მომარაგებულები. ხო, უკვე მომარაგებულები ვართ და ჩემთვის არის აი ყველაზე მძიმე პროცესი ეს, იმიტომ რომ არ ვიცი ამის კეთება. მე სადღაც მივდივარ ვეძებ სპეციალისტს, იქ რიგია, იქ რაღაცა ძვირია. მოკლედ, თუ ამას სახში გავაკეთებ ჩემი შვილიშვილებისთვის, ეს მომზადებული მაქვს უკვე საახალწლო საჩუქრები, ვიქნები ძალიან ბედნიერი. იქნება მასწავლოთ რამოდენიმე ხრიკი. რადგან შვილიშვილებს დაიწყოთ მაშინ პატარა, ანუ სათამაშოების შეფუთვა. ყველაზე მნიშვნელოვანი მაშინ, ხო? ყველაზე მარტივი რომელიც არის, ავარჩიოთ ისეთი. იყურებთ ქაღალდი რომელიც არის. უფრო საბავშვო ნახატები. ჩანს კარგად? მე მგონი ჯერ არ ჩანს. ხო, ხო. თომა, გითხარი, აბა როგორ გავსწორდეთ კამერაზე? გამოჭამა. ესე იგი, დავდეთ პირდაპირ ნივთი შესაფუთ ქაღალდზე, გადმოკეცეთ. აა, გვერდები რომ კარგად იყოს, მაინც გაუსვათ ხაზე, ვიტენა. ქაღალდის ზომაცაც მნიშვნელოვანია. კი, რა თქმა უნდა, ნუ მე ხა ეს სპეციალურად ეთერში რომ დრო დაგვეზო გააქედან გამომდინარე, მოუჭერი ზომაზე. ორმაგწებოვან ლენსს ვიყენებ. ანუ პირები უნდა გადადიოდეს ოდნავ ერთმანეთზე. კი, უნდა გადადიოდეს ოდნავ ერთმანეთზე, სასურველია იყოს სწორი. ოდნავ ოღონდ. ორმაგწებოვანი არ ზემოდან არ გამოჩნდება. მე ზემოდან არ. მე ეს არ მიყვარს, ჩვეულებრივი ლენტები რო აქვს და შემდეგ ესე რა ჩანს რაღაცა. არ არის ლამაზად. ყველაზე მარტივად ვუკეცავთ გვერდებს. ეს აი მნიშვნელოვანი მომენტია. გვერდებზე. აი იქნება მეორე მხრიდან ვაჩვენოთ უკეთესად რო გამოჩნდეს კიდე. აი ეს რაა? ხო, აი შეხედეთ. აი ესე. აჰა. ამას ოდნავ გადმოუკეცავთ, რომ ლამაზად იყოს. გასწორდა. აქ უკვე სწორად იქნება და ლამაზად ამასაც დავაკრავთ ორი. იქ ხა თქვენ ადვილად გაკეთეთ, ამა მეორე მხარე მე. მეორე მხარეს გადაკეთებინებ თავს. რო უყურე ფიოლი ჩანს და სინამდვილეში ჩვენ რო ვაკეთებთ, სახლში ეგრე იულად არ გამოგვდის და დარწმუნებული ვარ ჩვენ მაყურებელებს მისგან. ეხა უკვე ეს უნდა დავაყენოთ ფერზე. ესე იგი, პირველად ეცავთ გვერდებს. სწორია. კი. მერე ვკეცავ ერთ მხარეს. აქ მნიშვნელოვანია, ამიტომ ვიკეთე ქაღალდის. აქეთ მხარე უნდა გადაკეთო. მე მგონი ის მხარე ჯობია სოფიკო. აი ეგრე. აი უკვე რაღაცა მომეჯღარნა. არა, არა, კარგია. ეხა წინა იქ დაკეთ წამოიღეთ. უბრალოდ აი ესე რომ იზავთ, აქრო ეს არ გამოჩდეს ამისთვის, სულ ოდნავ, აი ესე გადმოკეცოთ. აა, კიდევ გადავკეცოთ. და ლენტი გავუკეთოთ. ისევ ორმაგი? კი, კი, ორმაგი. ორმაგი ჩადე, გადამწყვეტი ამ ყველაფერს. კი, ბატონო, მე მგონი კი. მე იცი რა მგონია, ზომა უნდა იყოს ფურცლის სწორად შერჩეული, აი ეს ორი ხრიკი მგონი არის მნიშვნელოვანი და უნდა გქონდეს ორმაგი ლენტი და მაშინ ვიზამთ სახლში. კი. ხო? ხო, აი კიდე მნიშვნელოვანი დეტალი. პატარა ნაჭერი ავიღე, მთელ სიგრძეზე უნდა იყოს, რომ არ იყოს ამობურცული ასე. ხო, ანუ კი ბატონო. არ დავზოგოთ ესეც ვისწავლე. ხო, ლენტი. კი, რამე ტრენდები თუ არსებობს საჩუქრის შეფუთვისას ყოველწლიური, რომელიც იცვლება, აი არის რამე მოდური შეფუთვა წელს? აა, კი, ძირითადად, ანუ შარშან მაგალითად იყო, ნუ ეხაც ნატურალურზე გადის ყველაფერი, კრაფტი, ნაძვის ტოტები და ასე შემდეგ, ბუნებრივი სეგმენტი, სტოკი, კი ბატონო, გვაქვს ჩვენ აქ სტოკი. აა, ეხა ნუ ძირითადად ეს სიჭრელეები აღარ არის მოდაში, რაც იყო ადრე, რამოდენიმე წელია უკვე შემოვიდა უფრო სადა, მარტო ესეთი ბავშვების საბავშვო შესაფუთებს აქვს. ამას მე გავუმართ. მაგრამ საახალწლო რაღაცებს უხდება ეს ფანდები. ლენტება, აი წითელი ლენტი გავუკეთეთ. აჰა, ეს წითელი ლენტი, აი ლენტს გავუკეთებ, ახლა მე თქვენთან ერთად ეს მეხერხება მე მგონი. ტენდენციებზე კიდევ რო გავაგრძელოთ, ან მაქსიმალურად ბუნებრივები. ხო, დიახ, მაქსიმალურად ბუნებრივი, მაქსიმალურად სადა და ელეგანტური. აი ესე.
უნდა დავიჭიროთ, ხო, ციცი? ეს ბაფთა კიდე ცალკე ხელოვნება, ენაერი ბაფთაკეთ. აი, ეს ამნიშნულოვანი. ბეორნაირი ბაფთაკეთ დაევა, ანუ არის შეხება, როდესაც მე მაგალითად ნემსი და ძაფითაც კი ვამაგრებ, რომ ლამაზი და დიდი ბაფთა გამომივიდეს. და ვარიაციები შეიძლება გავაკეთოთ ამის გარდა კიდე სხვა ვარიანტებიც რომ აჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. აი ძალიან რთული არა? აა ბაფთები ის. კი. კი ბატონო, მაგრამ ამით ეს ყველაზე იოლი ეს მეც. ეს ყველაზე იოლი არის, შესაძლებელი არის ასევე გავხსნა ერთი წამი. იცით რა მაინტერესებს, აი თქვენ ტენდენციებზე საუბრობდით ზეგან. არის თუ არა კავშირში დაუშვათ ახალი წლის ფერებთან? არ ვიცით რა დიზაინერებს რაღაც თავისი აჩემებები აქვს ფერების. ჩინური წელია თუ ვეფხვის წელია, კალენდრით კიდევ სხვა ფერებია. აი რა კავშირშია ეს შეფუთვის ტონები და იმასთან რაც დაუშვათ მოდაშია. ეხლა შავი კურდღლის წელი რადგან მოდის შავი ფერიც წამოვიდა უკვე, ანუ შავ ფერშიც მუქი ლურჯიც ხო, ანუ შავი. ეხა ანუ ძირითადად მამაკაცის მითუმეტეს მამაკაცის გამოდის შავი. არა, სხვათა შორის ეხლა ყვავილებიც ძირითადად იფუთება შავში. ბევრად ელეგანტური, ბევრად დახვეწილია, ვიდრე ნუ რატომღაც ეგონათ ადრე, რომ ფიქრობდნენ შავი მაინც ამგლოვია როა და ამიტომ რაღაცა ნაკლებად აკეთებდნენ. ეხა პირიქით, ანუ ბევრად ელეგანტური არის, ყველაფერი აბსოლუტურად შავში. აი თუნდაც ეხლა აი ამას შავი ბაფთა უხდება ძალიან, ბევრად რაღაც ესეთი მიმზიდველად და უფრო მდიდრულად ჩანს, ვიდრე რაღაცა ისეთი ჭრელი ფერები. ეხა მოდაში არის ძირთად შავი, მწვანე, უფრო რაღაცა ესეთი მუქი მწვანე, ხა ეს ძალიან მკვირალა არის. კრაფტიც არის ასევე. დამჯდარი ფერები, ხო? დამჯდარი, კი, აი ძირთადად მაინც უფრო თან არ უნდა პრიალებდეს, ანუ ნაკლებად პრიალა ეგმინდა და მე თქვა, პრიალა არც ერთი არ არის ახლა. აი ეს არის მარტო საბავშვოებს ხო? საბავშვოებს. ყველაფერი პრიალებდა და გახსოვთ ეს ჭყვიალა ლენტებიც იყიდებოდა. ამ ლენტებს მე ცვიოდა ეს ჭყვიალები და მთელი სახლი იყო ესე იგი მოფენილი. მაგრამ ბავშვებს მაინც უყვართ ჭყვიალები. ხო, მაგრამ ნუ უფროსებისთვის გამოიყვეთა რომ ეხა შეფუთვა რადგანის ბავშვისთვის გავაკეთე. რეკლამის დროა ხო ეთერში? რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით და კიდევ ერთხელ უფრო კარგად გასწავლით. ე ბატონო, როგორ შეფუთოთ საჩუქრები.